პირველი სტუმარი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ნიკა მელია გვერდდება. საღამომშვიდობის ბატონ ნიკა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ოცნებაში არსებული ვითარება გასაგებია და კიდევ დატოვებს პარტიას ვინმე თუ გარიცხავენ, ამას უკვე უმრავლესობის ლიდერთან ცოტა ხანში გავარკვევ. მანამდე თქვენგან მაინტერესებს კონკრეტული პასუხი. დღეს განიხილავთ თუ არა ისევ გაერთიანდეთ ევროპულ საქართველოსთან, ამჯერად რა თქმა უნდა გულისხმობ საპარლამენტო სივრცეს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. იცით რა, ერთი ნამდვილად მე მგონი არაფერი გასაგები ძალიან ბევრისთვის არ ხდება ბოლომდე თუ რა პროცესებს აქვს ადგილი, ანუ კარგად გაგებას გულისხმობ ქართულ ოცნებაში და რატომ არის მნიშვნელოვანი ეხა რა შეიძლება მოხდეს საპარლამენტო უმცირესობის თავს იმასთან შედარებით რაც ხდება ქართულ ოცნებაში, სიმართლე გითხრათ მიკვირს, ეს რა მეთქვა, არ შეიძლება რა გითხრათ. დარჩა თუ არა ძლიერი ოპოზიციურ ფლანგზე საპარლამენტო უმცირესობა, ეს არის საინტერესო და სწორედ აქ თან გამომდინარე გეკითხა. ეხლა ჩვენ ყველანი მათ შორის თქვენ ადევნებთ თვალყურს როგორ იშლება ქართული ოცნება და ქართული ოცნება არა მხოლოდ საკონსტიტუციო უმრავლესობას კარგავს, უმრავლესობასაც დაკარგავს საპარლამენტოს და ხელისუფლებასაც დაკარგავს ძალიან მალე. და ამას აქვს ძალიან მარტივი ახსნა. ბატონო ირაკლი, იმიტომ რომ დააკვირდით პროცესს სხვა თვალით. რა საკეთებს ხელისუფლება განსაკუთრებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში? არაფერს გარდა ურთიერთკინკლაობისა. არაფერს გარდა იმისა, რომ არიან ჩაბღაოჭებულები საკუთარ სავაზრებს და აქვთ შიგნით გუნჩი რაღაცა ანგარიშორება ერთმანეთის მიმართ. მაშინ, როდესაც ისინი არიან ის იმ გუნდის წარმომადგენლები და ის ადამიანები, ის მაღალი თანამდებობის პირები, მათ შორის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოში, რომელიც უნდა ზრუნავდეს თქვენზე, ჩემზე, ანუ რიგით მოქალაქეებზე და ამ ქვეყნის უკეთესი ხვალინდელი მომავლისთვის უნდა იფერფლებოდნენ ყველაფერს თავიდან და რისთვის ირჯებიან და რისთვის ხოცავენ ერთმანეთს სკამებისთვის, ხო? ეხა რა დაპირისპირებას აქვს ერთმანეთთან ადგილი? ეს შეიძლება ვიღაცისთვის სანახაობა იყოს, მაგრამ მეორე რიცხვი დავფიქრეთ, ნამდვილად ტრაგედია ხახდო. ეხა უმრავლესობის ლიდერები იმაზე კი არ უნდა საუბრობდნენ, რამდენმა გუნდის წევრმა დატოვა და რამდენი დატოვებს. ეკონომიკური კრიზისი როგორ დაიძლევა? რას უპირისპირებს ხელისუფლებას ირაკლი? იმას, ოდესაც ვიცით მედიკამენტებზე 60%-ით არის ფასი გაზრდილი, ავარდილია ცასებში, ფასებით ცაში. 37%-ით, რომ ექიმთან ვეღარ მიდიან პრაქტიკულად, არის ჯანდაცვაზე მომსახურეობა გაზრდილი, როცა 17%-ით კომუნალურ გადასახადებზეა გაზრდილი ტარიფები და სურსაძე 20%-ით არის მხოლოდ ბოლო წლების განმავლობაში ფასები მომატებული. მაშინ, როდესაც შემოსავალი ქართულ ოჯახებს იგივე დარჩა და გასავალი იმატებს და იმატებს, აგერ ტაქსის მძღოლებს წლიური გადასახადის სავალდებულო 100 ლარი დაუწესეს, აგერ 1 ივლისიდან ამოქმედება სავალდებულო და ბატონო, ჩვენ ხო ამაზე ხშირად საუბრობთ და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ სამომავლო შემოგიერთდება თამბიტორიკაში ის ადამიანები, რომლებიც უკვე ოცნების ოპოზიციაში არიან და პარლამენტში კიდევ უფრო მეტი ოპოზიციონერი დეპუტატი იქნება. აი ამ კონტექსტში ყველას შეჩენიას. კი ბატონო, მესმის და თუ შევა აზ დაავასრულებ. დიახაც, ყველას ვისაც საღი აზრი ჯერ კიდევ შეჩენია. ლატენტურად მაინც, ხო, ანუ უბრალოდ ვერ ამჟღავნებს ამას საჯაროდ, რომ იგი არის საღი აზრის მატარებელი. მაგალითად, ეხა ასეთ ადამიანად მიმაჩნდა დღემდე ბატონი რომან კაკულია, გაგიკვირდეთ შეიძლება თქვენ, მაგრამ დიდ პატივს ვცემდი, რომ წინა ცხოვრებიდან ამ ადამიანს მე ვიცნობდი და ძალიან მაღალ კვალიფიციური და პროფესიონალი ადამიანია, მაგრამ დღეს იგი დანებდა ბატონ ივანიშვილს. დღეს ივანიშვილმა მას რაც გაუკეთა, ძალიან ძიმე ჩემთვის და ადამიანურად ძალიან ტკინვეული სანახავი იყო. მაგრამ დარწმუნებული არ ვარ, ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედს ვიტოვებ, რომ სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ზურგს შეაქცევს ბიძინა ივანიშვილს ქართული ოცნების გუნდის შიგნითაც. რატომ იცით? იმიტომ რომ ივანიშვილმა დიდი ხანია ყველას და ყველაფერს ზურგი შეაქცია და პირველ რიგში ამ იმ ხალხს
იმხას ვისაც ჯეროდა ამ ადამიანის, იმხას ვისაც უკეთესი უნდოდა საქართველოს ეხილა 2012 წლიდან და არა უარესი. და იმ ადამიანმა, ანუ ივანიშვილმა, რომელმაც ღიად უკვე განაცხადა, რომ ჩემი მეგობარი და ჩემი საუკეთესო დობით აღჭურვილი პირი იქნება ბატონი მურუციძე და ბატონი ჩინჩალაძე, ხო? და თქვენ იქ რას ლაპარაკობთ, მე საერთოდ არ მაინტერესებს. ეს უკვე კიდევ უფრო ბევრის მეტყველი არის. ეხლა ჩემს შემდეგ მე მგონი ირაკლი იქნება სტუმრად ბატონი თალაკვაძე, ხო თქვენ ბძანით? თქვენ კი იქნება და მოგვიანებით. ალო. ბატონიკა, დიახ, თუ როცა იქნება. აი, ერთ-ერთი საკომიტეტოს ხდომაზე, თუ არ შემიძლია ეს მაგალითი, ერთ-ერთი საკომიტეტოს ხდომაზე, როდესაც განიხილებოდა აი ქალბატონი ია კერძაიას საკითხი, როგორ მიიყვანეს ქალბატონი რეალურად იმ მდგომარეობამდე, რომ იგი უბრალოდ დღეს ცოცხალი აღარ არის, იცით, ხო, ზუგდიდის მეუსის სკოლის დირექტორს გულისხმობ და დღემდე არაფერი არ არის გამოძიებული. უბრალოდ მას სიტყვა აიღო საკომიტეტო მოსმენაზე და თქვა, რომ ხახაც კარგი, თან რომელ სასამართლოზე საუბრობთო, თქვენ დროსო რეალურად ასამართლებდნენო ადამიანებსო კვლელობაზეო და მერე ამ კვლელობაზე გასამართლებული ასე ვთქვათ ადამიანი, ანუ მოკლული ადამიანი ცოცხალი აღმოჩენილაო, ანუ ციხეში გაგიშვიათ მკვლელი, ვითომ მან მოკლავ მეორე ადამიანი და ის მეორე ადამიანი 6 თვეში აღმოჩენილა ცოცხალი, ჩვენ კონკრეტულ საკითხზე საუბრობთ, მე და არის და ვინ არის ეს მოსამართლე, სად არის და სად არის, თუ შეიძლება დავასრულებ ამას, რატო ყვები და აი ეს მოსამართლე მართლაც ცოცხალი მწრის საქმეს ეძახდნენ ამ საქმეს და ლეგენდარული საქმეა. ეს მოსამართლე დააბრუნა მურუსი და ჩინჩალაძე სასამართლო სისტემაში და დღეს ასამართლებს დავით კირკიძეს მაგალითისთვის. კარგი. ხო, აი ხედავთ ხო განსხვავებას. რადგან მოსამართლეები ახსენე, მოსამართლეები რადგან ახსენე და იმ რეალობას შორის, რომელიც დაგვიდგა დღეს ჩვენ ყველას. ეს რაც ვიხილეთ ირაკლი ჩვენ თქვენ ბესელიას კანონ პროექტს დაუჭირეთ ხარი, ხო? შესაბამისად, ჩნდება კითხვა, აპირებს თუ არა რაღაც ეტაპზე თუნდაც საპარლამენტო სივრცეში გადაკვეთას და თანამშრომლობას. შესაძლოა თანამოაზრეებად თქვენ გიხილოთ? მე არ დამიმალავს ირაკლი, დიდი სიამოვნებით დაუჭირე მხარი, მიუხედავად იმისა, რომ ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ რომელიმე ქართული ოცნების დეპუტატის მიერ ინიციირებულ კანონ პროექტს დაუჭერდი მხარს, მაგრამ მე დაუჭირე არა ქალბატონი ეკა ბესელიას და მის კანონ პროექტს, ჩემი შვილის და თქვენი შვილის და არ ვიცი ჩვენი პატარა თაობის მომავალს, იმიტომ რომ ეს კანონ პროექტი იძლეოდა შესაძლებლობას, რომ დროებით მაინც მეტასტაზირების პროცესში შეჩერებულიყო სასამართლო სისტემაში და მურუსიძე შინჩალაძე ხელით არ დაინიშნოს ათეულობით მორჩილი მოსამართლე. წარმოიდგინეთ, აი ხვალ რომ ბავში დაიბადება და რაც შეიძლება მერტო ბევრი დაბადოს ამ ქვეყანაში, 30 წელი რომ გადავითვალოთ, ისევ მურუსიძე და ისევ შინჩალაძე უნდა გვყავდეს ბიძინა ივანიშვილის დღესასწრიკი ჩვენ სასამართლო სისტემის ხელმძღვანელებად. ამის ამას დაუჭირე მე ხარ, რომ ეს ყველაფერი იქნება რაღაცნაირად შეჩერდეს დროებით. და ნებისმიერი ცალკე აღებული დეპუტატი თუ შემოიტანს პარლამენტში კანონ პროექტს, რომელიც ემსახურება რაიმე სახით რომელიმე სფეროს გაუმჯობესებას და მეტკეთილდღეობას, ნუ მეტი ეს რბილად რო თქვა, უბრალოდ კეთილდღეობას ჩვენი საზოგადოებისთვის, რა თქმა უნდა, მე რა რომ ჩვენ ოპოზიციაში ვართ, ეხლა თუ ხვალ რომელიმე ეს ქართულ ოცნებაში ჩვევია, თუ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელმა შემოიტანა გონივრული, ანუ განვითარებაზე ორიენტირებული კანონ პროექტი, ხო? არ უჭერენ მხარს მხოლოდ და მხოლოდ იმ მოსაზრებებიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ჯერჯერობითვად ოპოზიციაში, რაც ნამდვილად არ არის სწორი. მაგრამ ჩვენ ყოველთვის დავუჭერთ ყველა იმ კანონ პროექტს, როგორც ასახურება ამ ქვეყნის დავუჭერებს. კარგი, ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთი კითხვა, ვინაიდან ეს ყველაფერი რაც ხდება მაინც ტოვებს იმ შტაბეჟლებას, რომ არის დიდი სამზადისი უკვე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. ყველას მინუს 1 თქვენი ბრძოლის გაცხადებული სტრატეგია. ანუ როგორ იქნება ახლა ყველას მინუს 2 და დანარჩენი ყველა, ანუ გულისხმობ ოცნებას და ოცნებიდან გამოსულებს და გასაგებია, რომ თქვენ ბოკერია უგულავა პლანქტან საერთო ბევრი გაქვთ და ამაზე აღარ შევაჩერებ ახლა ჩვენს ყურადღებას. უნდა ველოდოთ თუ არა თქვენს მხარდამჭერ და პარტნიორ პუბლიცის თაკო ჩარკვიანთან ტანდემი, ანუ ვისთან ერთად იქნებით 2020-ში? ასევე ეჭვგარეშია და მე მგონი ვისაც ოდენამ მაინც არ არის აუცილებელი ვიყოთ პოლიტიკოსი ან პოლიტიკურად აქტიური ადამიანი, ვისაც ოდნავ მაინც აქვს პოლიტიკური ალბო, ხვდება რომ ბიძინა ივანიშვილი უკვე ემშვიდობება
ხელისუფლებას, ის რაც მას სჭირს და ის რისი მას გაკეთება ძმას უწევს, ეს არის აგონიის ნიშნები. Კარგი ცხოვრებისგან მას ეს არ ებართება. გავიხსენოთ, რატო დაბრუნდა ბიძინა ივანიშვილი პარტიის თავმჯდომარედ ფორმალურად, იმიტომ რომ მან განაცხადა, იძულებული ვარ დაბრუნდე, ვინაიდან გუნდი იშლებაო. დაბრუნდა ბიძინა ივანიშვილი პარტიის თავმჯდომარედ და რა განი მუხტა ვითარება მის გუნდში. მე მის გუნდზე ირაკლი. დიახ. მე მის გუნდზე არ ვიდარდებდი როგორც ასეთზე, რა თუ ამას შეიძლება პოლიტიკური გუნდი უწოდოთ. მე ვდარდო ვინაიდან ეს გუნდი ჯერჯერობით მართვის სადავებთან არის ამ ქვეყნის და გაღრმავდა კრიზისი, ხო? შესაბამისად, ეხა ის რაღაცა კონსპირაცია თითქოს ეხა ბიძინა ივანიშვილი ეკა ბესელია თი აკეთებს და დარი ადამიანები დაკეთებს რაღაცა სხვა პოლიტიკურ პარტიას არის რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიცრუე. სწორედ მაგითო ვიკითხეთ, როცა კრიზისი არის გაღრმავებული ევროპულ საქართველოსთან და სხვა პოზიციურ პარტიებთან თანამშრომლობაზე რას ფიქრობთ? ჩვენ არაერთხელ გვითხავს, რომ ძალიან მჭიდრო კოორდინაცია და თანამშრომლობა არის აუცილებელი ყველა რეალურ ოპოზიციურ პარტიასთან, ვინც მზად არის ჩადგეს იმ ფერხულში, რომელიც მომსახურება ბიძინა ივანიშვილის, ანუ ოლიგარქის დამარცხებას ახლო. მადლობა. რა თქმა უნდა, ნახევარი ყოფილი ქართული ოცნების არა მხოლოდ აქტივისტები, რამდენიმე მათი ლიდერია დღეს გაერთიანებულ ოპოზიციაში. ირაკლი გაერთიანებული, რატომ? იმიტომ რომ მათ დაინახეს ბოლოს. რეალურად წინსვლა ამ ქვეყანას არ უწევდა მის ხელში ივანიშვილის. ჩვენი საუბრის ბოლოს თქვენ მოსამართლეები ახსენეთ მურუსიძე ჩინჩალაძე, აი მურუსიძესთან კონკრეტულად რა პრეტენზია აქვს ნიკამელიას? შეგიძლიათ კონკრეტული საკითხი განაცხადოთ? აი ამ კითხვას რომ მე მომიტევეთ, მაგრამ აი ამ კითხვას მე თქვენ რომ მისმენთ უკვე მაპატიეთ, მაგრამ პოზიცია ჩანს. თუ თქვენ მართლა ფიქრობთ მურუსიძესთან დაკავშირებით, მე ახლა გეუბნები, პირდაპირ გეუბნებით, ჯერ ერთი პირდაპირ გეუბნებით ეს ადამიანი და არავის არ დაუმალია და არც მათ შორის მე და ეხაც გავიმეორე. თავიდან ბოლომდე ვაღიარებდით, რომ სასამართლო სისტემაში იყო პრობლემა და მურუსიძე ჩინჩალაძეები იყვნენ რეალურად მართული აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ მოსამართლეები, მაგრამ რიგითი მოსამართლეები ხო? და არაერთი საოცარი გადაწყვეტილებები აქვს გამოტანილი ცოცხალი ადამიანის ყოველობისთვის გაუსამართლებიათ საქართველოს მოქალაქეთა მე ის ადამიანი აღმოჩენილია ცოცხალი და დღეს უვადოდ გაამწესეს ქალბატონი ნუნუ ნემსიწვერიძე, რომელიც დღეს დათო კირკიძეს სასამართლოს და ისინი იყვნენ მურუსიძე ჩინჩალაძე რიგითი მოსამართლეები და დღეს ივანიშვილმა ამ ადამიანებს სასამართლო სისტემა ჩააბარა სამარაჯამოდ. როგორ არ უნდა გქონდეს პრობლემა? ერთ ადამიანს მაინც თუ ვიცნობ, ირაკლი გულახდილად გეუბნებით, საქართველოში სრულიად აპოლიტიკურად განწყობილ ადამიანს მაინც, ვისაც აქვს ნდობა ამ ადამიანების მიმართ, ანუ გვარები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. ამიტომ მიმაჩნია სასიცოცხლოდ არ ეშველება ქართულ მართლმსაჯულებას არაფერი. მანამ სანამ ამ სისტემაში იქნებიან მურუსიძე ჩინჩალაძე და მათი მეგობრები. მადლობა ნიკამელია, ნაციონალური მოძრაობის ლიდერი იყო პირდაპირ ეთერში ჩვენ. შემდეგ